სასოფლო საკონსულტაციო სამსახური გთავაზობთ ჰოლანდიური სელექციის ელიტარული კარტოფილის სათესლე მასალას. პიკასო, არინდა, ამბიშენი, სავიოლა და ახალი ჯიში არიზონა, ახალციხე თამარაშვილის 29. მოგესალმებით, დღეს პარასკევია და ტრადიციულად ეთერშია სამხრეთის კარიბჭეს ყოველკვირეული გადაცემა კვირის აქცენტი. მე თამუნა უჩიძე ვარ და დღეს ჩვენ ადიგენის მუნიციპალიტეტის სოფელ არალში მიწის კომპენსაციის საკითხთან დაკავშირებით ვისაუბრებთ. სამხრეთ კავკასიური მილსადენის გაფართოების პროექტის მშენებლობისას არალში მცხოვრები მოსახლეობის ნაწილი ზარალდება, თუმცა კომპენსაციას ვერ იღებს. მიწაზე, რომელსაც გლეხები 2000 წელია ამუშავებენ, აღმოჩნდა, რომ მასზე საქნახშირს 40 წლიანი ლიცენზია აქვს მიღებული. ბიპი პროექტის მშენებლობას იწყებს, თუმცა საკითხი თუ ვინ მიიღებს კომპენსაციას, გლეხები თუ საქნახშირი, ჯერ ისევ კითხვის ნიშნის ქვეშაა. რატომ იქცა პრობლემად არალში კომპენსაციის გაცემის საკითხი, ამის შესახებ დღეს ჩვენ არალში მცხოვრებ ლავრენტი ჩილინგარაშვილთან და ნოდარ ტატალაშვილთან ერთად ვისაუბრებთ. მოგესალმებით, ბატონებო, ძალიან დიდი მადლობა სტუდიაში მოგწანებისთვის. დაახლოებით 20 მეტ ოჯახს შეექმნა, როგორც ვიცით, ეს პრობლემა და ეგრეთ წოდებული ორჭოშანის ტერიტორიაზე. დიახ, აი პირადად თქვენ რა ფართობი გაქვთ აქ და რამდენი წელია რაც ამ ტერიტორიაზე მიწას? 1700 მეტრ კვადრატი. და რა დოკუმენტებს ფლობთ თქვენ ამის დამადასტურებლად? დოკუმენტები ჩვენ მანამდე სანამ საკუთრებაში გადმოგვეცემოდა, ქონდა ჩვენ რენტის სახით მოცებული, გაგვინაწილეს კოლმეურნეობის დროს. ხო, და მერე ბრძანება მოუვიდა თუ როგორ იყო, დაგვიბარეს და ეს რენტაში ყოფი ნაკვეთები გადმოგვეცა ჩვენ პირად საკუთრებაში. არის აქტი, მიღება ჩაბარების აქტი 1998 წლის. არა, მერე ეს აქტი თუ გადმოგვეცა, მერე მოხდა შევარდნაძის პერიოდში სარეგისტრაციო მოწმობების დარიგება, რომელზეც შევარდნაძის ხელმოწერით გადმოგვეცა ეს სარეგისტრაციო მოწმობები. მიწის ნაკვეთის აღნიშნული ორჭოშანი რო გადმოგვეცა ესე და მას შემდეგ მომუშავებთ. ჩვეულებრივი არ ქონია ჩვენ არც შეფერხება, არც ისა, არც არავის არ უკითხავს, რომ ან ხელს უშლიდით ვინმე, ან პრობლემა, ან რაიმე. კი ბატონო, აი ბატონო დარს რომ მოვუსმინოთ, თქვენ რა ფართობს ფლობთ ამ ტერიტორიაზე, ბატონო დარ, და თქვენ რა დოკუმენტები გაქვთ? ამ ტერიტორიაზე მე უფრო 1000 კვადრატულ მეტრ. ანუ ვისაც აქ პრობლემა შეექმნა, ყველას ერთი და იგივე ფართობი აქვს სოფელში რა გვიხსნათ? კი ბატონო, როგორც ლავრენტი მაგნიშნა, ეს ფართობები მთლიანად, ეს ტერიტორია მიმდებარე მთლიანად სოფლის ტერიტორია, იყო განაწილებული სოფლის მოსახლეობაზე რენტის სახით. და რენტის სახით რა ხან იყო ეს ყველა მოკავლეს ვიცის 1000 მიასები. და ეს ყველა საკიკა 1000 მიასებია, ყველა ოჯახს. ხოლო ჩვენს ზოგიერთ ოჯახს ორი ნაკვეთი აქვს. ზოგიერთ ვისაც ის არის ოჯახს გასაყოფილება. და მის შემდეგ ეს ნაწილი პერიოდში ვამუშავებდით ჩვენ ჩაულებრივად, ხნავდით, თესავდით. შემდეგ როგორც აღნიშნა მან 1998 წლის იანვრის 10-დან გადმოგვეცა პირად საკუთრებაში. საფუძვლად გვაქვს ჩვენ აქტი მაგისი. დიახ. მიიღება ჩაბარების აქტი, სადაც აღნიშნული გვაქვს მარტო ეგ მიწა კი არა. აქა მაქვს მე მაგალითად 7 დასახელების ნაკვეთი. ზოგან ამაქვს 10 მიასები ზოგიერთ ტერიტორიაზე, ზოგიერთ ადგილზე მაქვს 15 მიასები, ზოგიერთზე 12 მიასები, ისე რომ ეს შეადგენს, ეს 7 ნაჭერი შეადგენს მთლიანად ჩემი ოჯახის საკუთრებას, რაც დადგენილი წესით 80 მიასებს.
Tiek, ano, vins am visat am teritoriaze, am sadalo teritoriaze, am jamat aks mitis na kote kvela aks is dokumente bi razet aklat koen saubrok. Ki, namdilak. Asa ti namdeni glechia suaral. Ay aklat chun pi saetot bevriya bara imati bonatse be bebiara maks. Aklat chuni suarpo paro mokta da ragat ragat sadalo sakme ikidan vitiro. Osta erti ojachia da. Ano osta erti koms. Osta tschra na kote. That's Hranakoti. That Tunta problem as Abolot Garda Isrom, Quingautes document a beyond document a bicaralze, the Verteba, Lauquiamis, Registreba, Sajaro Restorshi. I see a whole electron what Hararis registered the Soda Amitom Sheikna, problem Amishes a Brogitrat, but no Laurenti. And at Quen Mimartet Sajaro Restor, Smashem the Grads Gai Getrom, Ak, it says this in Plobeli, Rosak Nashiri, Amishem the Mimartet, two manam the Quen Sajaro. Restors, Manam de Bimartet, Sakrachiri Gabuchda, Guian, Zalian Guian Tanats. What is my Vidre Sajaro Rest is Shesaheb got it? Rodis Shade, what Quenim is Shesahebrom, Ak licenses in Plobeligo, Saknachiri. Pirwe Litzeri Ligawa Catechon or Decembers. Orietes Totmetis. Totmetis or Decembers Cavacate, Pirwe Litzerili. Collectivurat მოვაწერეთ ხელი და გაუგზავნეთ საქს ნახშირს. Ისე იგი მაშინ რო ვივარაუდოთ სადღაც ერთი თვით წინ შევიტყვეთ. Ანუ ეს ფაქტი მას შემდეგ გახდა ცნობილი თქვენთვის, რაც აქ დაიწყო ამ პროექტის შესახებ საუბარი, რაც დღის წესრიგში დადგა საკითხი, რომ კომპენსაცია უნდა მიეღოთ არალში მაცხოვრებლებს და ამის შემდეგ გამოჩნდა, ანუ თქვენთვის იქ უკვე საქნახშირი ასია, ხო? Აგერ დოკუმენტებით ჩვენ გვაქვს მაისში მიმართული, როგორც იცით, ჩვენ პირადად არა, მაგრამ ვინც აკეთებდა ჩვენ საქმეს, გოგოლაძეა. Хода. И сакетებდა იმას მივეცი ჩვენ 50000 ლარი რომ დაერეგისტრირებინა, ну ნახაზები შეედგინა რა უფრო სწორად. Хода, მერე გაგზალეს წერილი მაისში, ეგრე აგონია ხათ მაისის ჩვენი სახელით. Გაიგზანა წერილი კონების მართვაში ეკონომიკის სამინისტროში და იქიდან მერე ჩვენ მოგვივიდა 5 დეკემბერს პასუხი. Хути декембрис исари, пасухи могивида 12-ში. Хути декембрис исари, дадгенилеба, ро ჩვენ пасухში гвицерия, ро ჩვენ гаძლებთ ნებასაო. Да регистрируйте. Да регистрируйте, ფართობი, რომელიც ქაღალზე გქონდა თანამდე რეგისტრირებული და ანუ მიმართეთ ეკონომიკის სამინისტროს იმისთვის, რომ ეს ფართობი დაერეგისტრირებინა უკვე ელექტრონულად თქვენთვის, ხო? დიახ, დიახ, დიახ. საჯარო და მოგივიდა პასუხი, რომ ჩვენ თანახმა ვართ, რომ დაგირეგისტრიროთ. ეს ისა, ნუ არ გქონდა რაფერი ის, მხოლოდ შეათახმეთ საქ ნახშირს, რომ მას ლიცენზია 2006 წელს აღებული. ხო და ნუ მე გავგზავნეთ საქ ნახშირთან, მქონდა სატელეფონო კავშირიც და ამავე დროს წერილიც გავგზავნეთ კოლექტიური ხელმოწერით 21 კაცის. Ჩვენ აღვნიშნეთ სამინისტროდან რომ მიიღეთ პასუხი, ამ დროს იცოდით უკვე რომ საქნახშირი ფლობდა იქ ლიცენზიას, თუ ამ დროს მაშინ ეკონომიკის სამინისტროდან რომ მივიღეთ, მანამდე სიტყვიერად ქონდა რომ იმ მომენტებში არ ვიცოდით რა ასე რომ ვთქვათ ეს რომ მოგივიდა. ჩვენ როცა ეს ბიპი გამოჩნდა და მიწის ნაკვეთების დარეგისტრირება დამჭირდა ჩვენ მიწისა, შევიტანეთ განცხადებები ჩვენ იმაში საჯარო რეესტრში. საჯარო რეესტრმა განიხილა ეს ჩვენი საბუთების განცხადება და მან თქვა, რომ თქვენი მიწები არ გეკუთვნით თქვენაო, ესაო გადაფარულიაო, რით იყო გადაფარული არ ჩვენ სახელმწიფო საზღვრებია დარღვეულიო, თქვენი საზღვრებიო არ გეკუთვნით თქვენაო. მე მიმართეთ ჩვენ ეკონომიკის სამინისტროს, რომ როგორ იყო, რატო არ გეკუთვნოდა ჩვენ. Да машин გამოჩნდა რომ ის იყო. Ანუ თქვენ ამის შესახებ პირველად შეიძლება ბიპისგან. ბიპისგანია, საჯარო რეესტრისგან გავიგეთ ჩვენ ეს. საჯარო რეესტრმა რა ხან არ დაგირეგისტრირა. Და გითხრა რომ ეს ნაკვეთიო თქვენნაო ფლობელობაში არ აგაქვთო. Და ვერ დაგიდება და ვერ დაგირეგისტრირებთ. ეკონომიკის სამინისტროს. ამიტომ იმის მერე მიმართეთ ჩვენ ეკონომიკის სამინისტროს, რომ
მეცა ჩვენთვის ნებართვა დარეგისტრირებას და ეკონომიკის სამინისტრო მერე მოგწერა ჩვენ რომ იმ ნახშირძიებისა ესაო ლიცენზირებაო მერე გავიგე ჩვენ და ეკონომიკის სამინისტრომ მოკლედ მოგწერათ ასე რომ თქვენ გჭირდებოდათ ნებართვა საქნახშირის ასე აქ არის აგრე აქ ამის შემდეგ საქნახშირის ნებართვა რახან გჭირდებოდა ჩვენ ვანამდე დაუკავშირდით ტელეფონითაც რამე და მე 2 დეკემბერს გავაგზავნეთ წერილი. რომ სუკვებისთან. საქნახშირთან წერილი გავაგზავნეთ. ეს კურსიშვილია. მოდიში. აგერ წერილი. გავაგზავნეთ რომ გთხოვთ თქვენს თანხმობას დაგვირეგისტრიროთ ეს. ხო და ამაზე ძალიან დიდი ხანი გავიდა, არავითარი წერილობითი პასუხი არ მოგცა. თვეზე მეტიც გავიდა და ალბათ თქვენ ახევარიც არ მოგცა წერილობითი პასუხები და ტელეფონში გვეუბნებოდა რომ რაზეა ლაპარაკიო ეგო. ანუ სატელეფონო საუბარი ქონდა და თქვენ გეკუთვნითო და მანდ არ არის ისაო ჩვენა ლაპარაკებას ვაწარმოებთო ბიპისთანო და ჩვენ ბიპის ის ბევრად არ გვაინტერესებს და რამდენადაც ჩვენ გვინდოდა დარეგისტრირება. ხო ელექტრონული ვერსიით. ხო და მე გავაგზავნეთ იმაში წერილი ისევ ეკონომიკის სამინისტროში. ისევ აგერ არის მოთხოვნით რომ ჩვენ გაგვიჯანძლეს საქმე, მან არ გვაძლევს არც წერილობით პასუხს, არც სატელეფონო პასუხს. ხო და ხოთ დაგვირეგისტრიროთ იმათი ნებართვის გარეშე. და მოიყვანეთ მოტივაც ის რომ ჩვენ გვაქვს გადმოცემული ეს მიწის ნაკვეთები 1998 წლის სადღაც მე მგონი იანვრის თვეში და საქნახშირის ლიცენზია მიღებული აქვს 2006 წელს. ხო და ეს 8 წლის განმავლობაში გავიდა ხო ხმარობდეთ არა რამე და თუკი ლიცენზიას აძლევდნენ ვინ მიცა იმის ნება რომ აი ამის შესახებ მინდა გკითხოთ დიახ როცა ლიცენზიას გასცემდნენ მაშინ თქვენ გკითხათ ვინმე იცოდა სოფელში ვინმე რომ ამ ადგილზე აი თქვენთვის არის იყო ცნობილი რაიმე მაგალითად არავითარი არა მარტო ის კი არა რომ ჩვენ არც გამგეობისთვის არც რაიონის ხელმძღვანელობისთვის მარტო ის კი არა რომ ჩვენ არ გითხრეს მოიპარეს რა მიცა მოიპარეს ფაქტურად. მოიპარეს. არა მაინტერესებს იქ მას შემდეგ რაც თქვენ ეს პასუხი მიიღეთ. ამის შემდეგ როგორც ჩემთვის არის ცნობილი, თქვენ უკვე აიყვანეთ ადვოკატი. დიახ, ამის შესახებ რო გითხრათ, რას აპირებთ მოკლედ თქვენ? რას ვაპირებთ და 5 რიცხვში მარტის 5-ში შეიტანა ჩვენ ადვოკატმა საჩივარი. რო ნუ ალბათ ისევ ეკონომიკის სამინისტროში მე მგონი. ხო და რომ ეს დარეგისტრირება თუ რაღაცა მომხდარიყო და გაერკვიათ ეს საკითხები, რა თქმა უნდა, იქ როგორ შეადგინა არ მინახავს. ხო და პასუხს ველოდებით ალბათ 5 აპრილისთვის. დიახ. ნუ ერთი თვის შემდეგ თუ მოგივიდა. და უარის მიღების შემთხვევაში, როგორც მე მასთან საუბრიდან ვიცი, სასამართლოს ხო, სასამართლოს ადებს უკვე კი, საჩივარს. უარის შემთხვევაში მაგათი იქნება ჩვენი უკვე სასამართლოზე გადაცემა. დიახ, ამ ხნის განმავლობაში თქვენ გინახავთ იქ რაიმე ტიპის სამუშაოების წარმოება საქნახშირის მხრიდან? გასაგებია რომ თქვენ აცხადებთ რომ მოკლედ მაშინ გაიგეთ ეს, როცა უკვე ბიპის კომპენსაცია უნდა გაეცა და როცა საჯარო რეესტრში დარეგისტრირება ითხოვეთ, მაგრამ საქნახშირი, დიახ, საქნახშირი აცხადებს რომ აქ პროექტები აქვს, დიახ, განხორციელებული და ამ ლიცენზიაში 9 მილიონ ლარზე მეტი აქვს გადახდილი. თქვენ იქ წლებია ამუშავებთ ამ ტერიტორიას, ხო? აა გინახავთ ოდესმე იქ ვინმე მოსული რაიმე ტიპის სამუშაოები რომ ეწარმოებინა? რაც ჩვენ გვაქვს და მე ვარ 74 წლისა, იქ ბავშვებიდან ვაბალახებ საქონელს და იქ დავდივარ ის ტერიტორია, თვითონ გოჯი გვა გადალახული 10-ჯერ და 20-ჯერ იმ ტერიტორიაზე არსად არ არის ჭაბურღილის ადგილი. უნდა იყოს სადაც ჭაბურღილები გააკეთეს და არის დღესაც ემჩნევა ის ჭაბურღილის ადგილები. მაგ ტერიტორიაზე არსად არ არსებობს ჭაბურღილი.
არსად არ არსებობს. არ არის, ერთი ჭაბურგილია გაკეთებული ნახშირძეებისა ის ჯაით, ეს არის სადღაც 4 კილომეტრის მოშორებით, მაღლა. გორაზე არის, დაფასხავს. ძველი. არა, ის ძველები ჩანს. ახალი ახალი ჭაბურგილი არსად არ არის გაკეთებული მანდა. მარტო ჭაბურგილი კი არა, არც შურფებია გაყვანილი, რომ ვთქვათ, რაღაცა სიღრმემდე ჭაბურგილი არ ჩათვალეს საჭიროდ და შურფით შეეძლოთ გაეგოთ რა, მაგრამ არაფერი არა იქ გაყვანილი. არც შურფები, არც ჭაბურგილი და არც სხვა სამუშაო, არც მე მგონი ვიზუალურიც არა, იმიტომ რომ საქნახშირი რომ ჩამოსულიყო აუცილებლად საბაჟოზე მომუშავე ჩვენი მეზობელი იქნება თუ მეგობარი თუ ნათესავი, იქ არიან ყველა და ვიღაცა მაინც დაინახავდა, არ შეიძლება რომ იქ ვინმე შეხედონ და მით უმეტეს საზღვრის პირია და რო არ გამოკითხონ რომ ვინ არიან და რას აკეთებენ, არ არსებობს ეგეთი შემთხვევა და თუ იმას დაგვიმტკიცებენ რომ მაგათმა მართლა შეისწავლეს, გაბურღეს, ან შურფები ამოიღეს, ან და ну раიმე სამუშაო ჩაატარეს. დალოცულებს რაულოდოდ იქ გარბოდნენ ჩასატარებლა, ჯერ ხოლმე მოსულიყვნენ რომ ვისა აქ ეს მიწა, ну მაგათ იცოდნენ რომ სახელმწიფოზე იყო ვითომ დარეგისტრირებული და ჯერ იმ სახელმწიფოზე ვინ დაარეგისტრირა ეს მიწა. ერი მანაც უნდა აგოს პასუხი, რატო არეგისტრირებს სახელმწიფოს, როცა ანუ თქვენ ამბობთ რომ ეს ეკონომიკის სამინისტროს პასუხისმგებლობის საკითხია? ამას გულისხმობ, ვის ვინ არის პასუხისმგებელი? ჩვენთან მოვიდა ასეთი ინფორმაცია, ჩვენ რაც გვაქვს, რაც გაგვაჩნია იქიდან ვიცით, რომ გოგოლაძია ერთი, ну, პატარა ეს არის შეფესია რაღაც, რომ აქვს საშუალება ნახაზები გააკეთოს, საკადასტრო აზომით ნახაზები ჩაატაროს, რა. და აი მასთან მქონდა ჩვენ მიგვითითეს რომ ის გაგიკეთებთო ამ ნახაზებს და მერე დაარეგისტრირებთო, მიმართეთ მას და დათო გოგოლაძე. მიმართეთ და გითხრა რომ 50 ლარს გადაიხდითო საკადასტრო ნახაზები რომ გაგიკეთოთო. ну მივეცეთ იმას 50 ლარი და დანარჩენი საქმეებიც უნდა გაეგრძელებია რა, რაც გიჭირდებოდა და მოეცა საკადასტრო ნახაზი და მერე მიგვემართა მერე სხვა ინსტანციებისთვის. ну აა ჩავიდოდით იტყო და მერე მოდით, ესე მოდით, ისე მოდით, გაიწელა ეს საქმე მაისამდე. როცა ჩვენ ალბათ იანვარში დავიწყეთ დაახლოებით გასულით. ხო და რო გაიწელა ესა, გაიგზანა მერე წერილი. ჩვენი მოთხოვნით გაიგზანა წერილი, რომ ეკონომიკის სამინისტროში თქო დაგვირეგისტრიროთ რამე აბაკი. იმის პასუხი მოვიდა მაისში გაიგზანა ეს წერილი და მოვიდა იმის პასუხი დაახლოებით 10 დეკემბრისთვის, რომ ერთი თვის ვადაში თუ კი ნახშირიდან საქნახშირიდან აიღებთ ნებართვას დაგირეგისტრირებენ. თუ არა და ჩვენ თანახმოვართო და თუ არა და ვერა. მერე დავიწყეთ ნახშირთანაც და იბასთანაც ისა. ისე რომ სადღაც ნოემბრის ბოლოს ვიცოდით რომ ნახშირი რაღაცა ლიცენზიას ფლობდა რა. საქნახშირი. საქნახშირი აცხადებს რომ ამ ტერიტორიაზე ლიცენზიის დათმობას არაპირებს, ის ამბობს რომ ამაში ლიცენზიაში როგორც უკვე აღნიშნე, 9 მილიონ ლარზე მეტი აქვს გადახდილი და 300,000 დოლარამდე აქვს დახარჯული რიგ პროექტებზე და ის ფიქრობს რომ კომპენსაციის საკითხთან დაკავშირებით სწორედ მან და ბიპიმ უნდა ისაუბრონ. თქვენ როგორ წარმოგიდგენიათ მოვლენების განვითარებას? რატო უნდა ისაუბრონ ბიპიმ და მან? ვთქვათ, ან ისაუბროს, ხო, დაუშვათ. თუ კი ისაუბრებს, ვერ გავიგე ბიპისთან რა საუბარი უნდა გქონდეს, ჩვენ მიწას ვამუშავებთ, იცის ყველა სოფლის მეურნეობაში, სულ ბევრი 40 სანტიმეტრის სიღრმისას. ხო და ბიპი იქ უნდა გაიყვანოს ალბათ ტრუბაპროვოდი თუ რაღაცა თუ რაღაცა, ხო, მილსადენი და იმას კი უნდა მილსადენს მერე ქვევით კიდე შესწავლა უნდა ერთი იმდენი რაც ზევით იქნება და მეტი. ну, в случае то геологиура. хода, თუ კი ეს ყველაფერი იმასთან შეუძლია რომ ისაუბროს და მილსადენი გაიყვანოს ის ბიპმა იმ ნახშირის ტერიტორიაზე, თქვა თუ იმისია.
დაუშვათ. Машин рато ჩვენი არ შეიძლება, კაცო, ეს ჩვენი ნაკვეთი იყოს და იქ გაიყვანოთ, რომელიც დამუშავებულია ჩვენი 40 სანტიმეტრზე. Და ბიპი უნდა დაამუშავოს რაღაცა ალბათ უფრო მეტზე, ხო? გაცილებით მეტრ სიღრმეზე, 3 კი არა 5 მეტრი მაინც. ხო და რანაირად უნდა მოელაპარაკოს ნახშირი? თუ კი ამტკიცებს საკრახშირი რომ მაგათბარო შახტა ამუშავო მიწის ზედაპირი რეფორმას მიიღებსო და რეფორმა დიახ ანუ მაყურებლისთვის რომ რეფორმირებული იქნება და ადგილობრივებს წერილში მიწერა რომ ამ ადგილზე შესაძლო იყო მიწის დეფორმაცია ხომ არ მეშლება რაიმე ბანალავენტ და აი სწორედ ამიტომ ისინი ასე ვთქვათ ვერ მისცემდნენ ნებართვას ადგილობრივებს რომ ეს ადგილი შემდეგ ასე ვთქვათ ამ ადგილზე შემდეგ ბიპის სამშენებლო სამუშაოები ეწარმოებინა და სწორედ ამას გულისხმობს ბატონი ლავრენტიც ამ დროისთვის ამ ტერიტორიაზე თქვენ ისე მიდიხართ, როგორც ვთვით დამუშავებასაც აპირებთ, ხო, ასია. ახლა დაიწყო იქ უკვე ბიპი სამშენებლო სამუშაოები, იმიტომ რომ როგორც ვიცით, როგორც მათ განაცხადეს, დაახლოებით აპრილის თვიდან უკვე აპირებენ რომ მიწის სამუშაოები დაიწყონ. გამოჩნდა იქ უკვე ჯერ არალიან გამოჩენილი. ხო, შეთხოვისთვის არ არის ხო იყვნენ, ხო იქში შევდნენ. ხო, და ჯერ არალიან, ისე მუშათა რაოდენობა აყვანილი ხავთ, მომზადებული ამზადებენ მუშებს. მაგრამ ჩვენ ვაპირებთ თუ ისინი არ მოგცემენ ამის იმას კომპენსაციას ჩვენ შეიძლება ფიზიკური წინააღმდეგობაც გავუწიოთ, იმიტომ რომ ეს ჩვენია. დიახ. ჩვენია და ფიზიკური წინააღმდეგობასაც გავუწევთ, იმიტომ არ შემოსალოდინელია ჩვენ ეს 21 ოჯახი თავიანთი მთელი შემადგენლობი თავიანთ და იქ დავდგეთ. იმაზე რომ არ შეუშვათ ტექნიკა. ეს იმში ასე მოიქცევით იმ შემთხვევაში თუ მიწ არ დაგიკანონდებათ და თუ კომპენსაციას არ მიიღებთ ამისთვის ამას გულისხმობთ. აი ნამდვილად ვინც რო არ დაგიკანონდება მიწა და კომპენსაციას არ მიიღებთ და ისე ძალათი წაგვართმევენ, ძალათი არ მიცემთ ჩვენ. ეს გამოდის რომ ძალათი გვართმევენ ესენი. და ის კიდე იმან ლიცენზია რომ ისა ეს ჯერ მოგპარა ეს მიწა. იმიტომ რომ ჯერ ჩვენი იყო და მე გახდა იმისი, როგორ გახდა იმისი რომ 1998 წელს ჩვენ გვეკუთვნის მიწა და 2006 წელს აღმოჩნდა იმის ხელში მიწა. როცა ის ჩვენ საბუთი გვაქვს დაანტკიცებელი რომ 1998 წელს ჩვენ გადმოგცეს აგერ არის საბუთი, აგერ არის ორი საბუთი. ერთი შავარდნაძეს ხელმოწერით, მეორე არის სოფლის განგებისა და რაიონის მიწათმოწყობის აზრით და გადმოცემით. კი ბატონო. არსებობს ეს დოკუმენტი და 2006 წელს ესე 8 წლის მანძილზე ჩვენ იყო და 8 წლის მერე იმისი გახდა ან კიდე რომ აიღო იმან ლიცენზია რომ აიღო რაიონის ხელმძღვანელობა მარიც რომ ის ლიცენზია აიღო არიც ის საკრებულოს განგევა ჩვენ სოფლის საკრებულომ და არიც ის მიწა პრობლემა ეს როგორ ხდება ეს არის პირდაპირ მოპარვა მიწისა დიახ, რა საპირებთ თუ ვიდრე თუ მანამდე ვიდრე ბიპი დაიწყებს იქ სამშენებლო სამუშაოებს, ეს საკითხი არ გაირკვევა. როგორ მოიქცევით თქვენ? აი ბატონმა ნოდარი აღნიშნა, რომ შევკრიბავთ ოჯახის წევრებს ეს 21 ოჯახი და დავდგები. ამათ მორიგებობით თუ ყოველდღე ვერ შემძელით და შეუშლით ხელს და თუ ვერ შეუშალეთ და დაგუჭერია და იქ იქნება სხვა რა იქნება. დიახ, ვიდრე გადაცემას დავასრულებდეთ ჩვენი გადაცემის დრო იწურება. მანამდე მინდა გკითხოთ, აქ სოფელში გაიცა მოსავლის კომპენსაცია და ასევე გაიცა საძოვრების კომპენსაციაც. ამასთან დაკავშირებით ხომ არ შექმნილა რაიმე ტიპის პრობლემა სოფელში ბატონო? არა, სოფელში არავითარი პრობლემა არ შექმნილა. სოფელში მიიღო საძოვრების კომპენსაცია ყველა სოფლის ყველა მაცხოვრებელმა, მათ შორის ჩვენც. დამატებით კიდე ამ შემოდგომის კომპენსაცია მივიღეთ ჩვენ ამ მიწაზე, რომელსაც ახლა რეგისტრირებული არა გვაქვს და არ გერეგისტრირებენ და გვეუბნებიან თქვენი არალიო. ეს ამ მიწის კომპენსაცია მივიღეთ ჩვენ. დიახ. მოგცეს კომპენსაცია ეს მოსავლისა. მოსავლის კომპენსაცია მივიღეთ. და სხვა პრობლემა მიმაზე არ შექმნილა ამ კომპენსაცია. კი ბატონო, ეს ჩვეულებრივ განაწილდა. ჩვეულებრივ განაწილდა სოფელში ეს საძოვრის კომპენსაცია. ყველა ოჯახმა მიიღო. ის ამ მიწის ნაკვეთებს არ ეხება ის საძოვარი. ეს ჩვენ კიდე ამისი მივიღეთ. თუ ჩვენი არ არის, რატო მოგცეს კაცობა შენ ის?
მომწეს ეს კომპენსაცია. თუ არ იყო ჩენი, მე რატომ მომწეს ეს კომპენსაცია? მომწა ვიპი. ესე იგი მე ამუშავებდი ის ჩემი ამიცა. და დღეს მე უნდა ახლა არალიო რა. თქვენ რას აპირებთ? ხო გითხარით? დიახ. პირველ ჩვენებას ვაწვევთ. ანუ გულისხმობთ იმას, რომ არ შეუშვებთ აქ კვიპის ტექნიკას? მე მინდა, რომ ცივილიზებულად მოგვარდეს ყველაფერი და თუ არა, მერე ალბათ სხვებიც მოინდომებენ და ამიყოლიებენ მეც, რომ დიახ. უხეში მეთოდებით დავიცვათ ჩვენი უფლებები. გასაგებია. სამწუხაროდ ჩვენი გადაცემის დრო ამოიწურა. როგორც ნახეთ, ადგილობრივები პოზიციის დათმობას არ აპირებენ. ბიპი კი აქ მალე სამშენებლო სამუშაოებს დაიწყებს. თუ როგორ განვითარდება მოვლენები ამას საფრათის კარიბჭე თვალყურს მიადევნებს. მე შევახსენებ მაყურებელს, რომ ჩვენი გადაცემის სტუმრები იყვნენ არალში მცხოვრები ლავრენტი ჩილინგარაშვილი და ნოდარ ტატალაშვილი. კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა სტუდიაში მოგზანებისთვის. მე კი მომავალ პარასკევამდე გემშვიდობებით. ნახვამდის.